სტუდიაში ჩვენ დავაანონსეთ, რომ მხოლოდ ორი უმშვენიერი სკალბოტონი კი არა, სამი უმშვენიერი სკალბოტონია ჩემთან ერთად და ძალიან ბედნიერი დილა მაქვს. ამას ვიძახი რა სტუდიაში შემოვედი. ეს სიმაღლეზე ღმერთო რა კარგ ხასიათია. ხელის გულზე გვატარებს დილიდა. და ძალიან ბედნიერია. ისე მიხარია, რომ შემოდიხარ და სამი ანგელოზი რო ხდება, რამე ხო არ მომივიდათქო თავიდან ფიქრობდი, მაგრამ მე ვიჩ მიტედა მივხვდი რომ ისო ცოცხალი. კი, ცოცხალი ვარ, არაფერი არ მესიზმება. მადლობა ლაშა. ესე იგი, ნინი ჯანიძე შემოგვიერთდა. დილა მშვიდობის გელოდებით ჩემთან. ყველანი მოვიდე. მალე გადმოგინაცვლებს და მიზეზიც უთხრათ ხო ჩვენს ტელემაყურებელს რომ დღეს უნდა ვისწავლოთ როგორ დავუბრუნოთ სიცოცხლე ერთი შეხედვით გამოუსადეგარ ტანსაცმელს და რომელიც დამეთანხმებით რომ ყოველას მოგვეპოვება სახლში და ნახავთ როგორ შეიძლება რომ ეს სწორედ სახლის პირობებში მოხატოთ გავალამაზოთ ჩვენი ძველი სამოსი და ამ სამ რომ დავა კონკრეტოდ რომელ სამოსზე არის ასე ვთქვათ საუბარი ალბათ ბევრი ადამიანის ყურადღებას ნელ-ნელ გაწამობძადეთ მივიპყრეთ პროდესაც ვიტყვით რომ ის არის ჯინსი და ყოველს ოჯახშია, ყოველს გარდერობშია ჯინსი. მოგესალმებით. ლაშას მადლობა კომპლიმენტებისთვის, ნამდვილად. მადლობა თქვენ რომ ასეთი მშვენიერი. დაგვანებიო რა ამდილი. დღეს ვინც ხატვა იცის, ალბათ ეს ყველაფერი არ დაჭირდება და პირდაპირ შეუძლია იყოს ფუნჯი და საღებავი, მაგრამ ვინც არ ვიცით, რა ხდება? მეც მათ შორის. გვაქვს ჯინსის ქურთო კი არა ჟილეტი და გვაქვს ტრაფარეტები ატრიბუტიკა იმისთვის რომ ნახეთ როგორია ეს ზუსტად მათთვის ვინც არ ვიცით ხატვა ვაიმე რაღაცა სხვადასხვა სუნიმცემ სხვადასხვა ნახატები გამოგვივა კონტურები და დაგჭირდება აუცილებლად ტექსტილის საღებავი ანუ ყოველთვის ახლა ვიცი რომ მაყურებელს დაინტერესებს და ლაშასთვის შევქმნათ სამი ანგელოზე გაიხადა პიჯაკი. მოდი ჯანაც გითხარ დავიწყოთ შეიმოსვეთქო. დავიწყოთ ჯინსი. ჩემი ჯინსი. მაყურებელს დაინტერესებს რომელი საღებავი შეიძლება გამოვიყენოთ. ყველანაირ საღებავს ვერ გამოვიყენებთ, რადგან გარეცხვის შემდეგ უნდა გაძლოს ამ საღებავმა რომ არ ჩამოვიდეთ. ამიტომ გამძლე უნდა იყოს. ამიტომ არსებობს სპეციალური საღებავი ტექსტილის საღებავს ვეძახით, რომელიც უძლებს რეცხვას და მანქანის საღებავი რო გამოვიყენოთ. მანქანის საღებავი ცოტა თული იქნება, ხარ უძლებს. ნინი, ამ შემთხვევაში მაინც ხელით რეცხვა ჯობს თუ შეიძლება? მაინც მე ყოველთვის ამას ვამბობ, რომ როდესაც რაღაც შემიღებავს, მაინც უფრო ფრთხილად ჯობია, რომ გავრეცხოთ, რომ უხეში რეცხვა არ გქონდეს. ამ შემთხვევაში მე მინდა რომ გავაკეთოთ ესეთი მსუბუქი პროგრამებიც არის შესაბამისი და აი ესეთი კანტებია სახის გოგონების და გადავიტანოთ ჯინსის უკან ზურგის მხარეს. ფიქრობ რომ ალბათ აი ეს ასე მოვათავსოთ. მთავარი ამ შემთხვევაში არის ის რომ კარგად დავაფიქსიროთ არ იმოძრაოს რომ კანტი გამოვიყვანოთ და არ გადავიდეთ კანტის გარეთ. ხო არ დაგეხმაროთ? კი, აი ხა მთავარი დავდო და მე რა უკვე დამჭირდება დახმარება. არსებობს ორნაირი საღებავი, ერთი არის პასტა და ეს არის მაგალითად პასტა და მე პირადად უფრო მომწონს, იმიტომ რომ რელიეფს გვაძლევს. თან მგონია რომ ჯინსი ძალიან მოუხდება და ეს არის უკვე საღებავი, რომელიც ტყავისაც არის და ქსოვილისაც. ნინი, ოქროსფერთან ერთად რა ფერები შეგვიძლია გამოვიყენოთ? ჯინს უფრო მეტად რა მოუხდება? იცით რა, მე მინდოდა მაგალითად შავი წამო მეღო რომ კადრში კარგად გამოჩენილიყო უფრო მეტად, მაგრამ სამწუხაროდ არ იყო შავი სარჩევანი არ ქონდა და ავიღე ოქროსფერი. ჩვენი სურვილისამებრ, ანუ ნებისმიერი ფერი ციფერა და პირიქით დავუმატოთ, კიდე უფრო ლამაზი გამოვა. აი, თუ ვიყენებთ საღებავს, ჯობია გამოვიყენოთ ღრუბელი და მსგავსი პასტის შემთხვევაში აი ესეთ ხელსაწყოს ავიღებ. და დავიწყებ წასმას. ა ესე იგი, ნინი, როგორც ხვდები ამ ნაპრალებს შორის, უნდა მოვახვედროთ საღებავი. აი, ნახე, აი ამ კანტებში უნდა მოვახვედროთ. ეს ამ კონტურებით შევქნათ უკვე. და როგორც გითხარით, თავარია რომ არ გადავიდეთ, ანუ შიგნიდან მაინც ნახეთ, რომ იწევა შეიძლება შიგნით საღებავი შევიდეს, ამიტომ ფრთხილად უნდა წავუსვათ. და მეორე, პასტის შემთხვევაში გჭირდება დაახლოებით 1 საათი რომ გაშრეს. და არ ვიყენებთ მაინც როცა გვეჩქარება, ფენს ვიყენებთ ხოლმე ხშირად, მაგრამ ფენს არ ვიყენებთ რომ არ დასკდეს საღებავი. და თვითონ საღებავის დროს უკვე ნაკლები დრო გჭირდება დაახლოებით 15-20 წუთი და შეგვიძლია ფენით დავიხმაროთ ამ შემთხვევაში. ნუ დღეს საკმარისი დროა იმისთვის რომ
ამხმარე. კი, მე სპეციალურად ჩვენს გავაშოთ და მივიღე ჩვენ. ის საბოლოს ახესაც ვნახავთ, ესე იგი მომდენო საინტერესებს. მომდენო საჩარებს, მაგრამ ერთ ვერსიას მეც ვერ ვნახავთ. აუცილებლად. აი ახლა ამას ავწევ. ხო, კარგად შევავსოთ ყველგან. და მე აუცილებლად შევიმოსები გადაცემის მეორე ბლოკში და გაჩვენებთ უკვე როგორი იქნება. აჰა. ანუ ერთგვარი თერაპიაც არის, ხო? კი, სხვადასხვაშორის და აი მე ვფიქრობ, რომ მithumetes როგორც აჩემებული მაქვს დეკუპაჟი ხატვის არცოდნის გამო, იგივეა ისეც, რომ როდესაც კი, არ შეგიძლია ხატვა ძალიან კარგია, კარგი გამოსავალია, მარტივი გამოსავალია. სიცოცხლე ნინი რა გამახსენდა ახლა ისე გახსოვს პირდაპირ ეთერში თეთრ მაისურზე ყვავილები რომ გადავიტანეთ, კი ძალიან ლამაზი და ორიგინალური იყოს ის მაისურიც და ნუ მოკლედ შენგან განემბიურებულები ვართ ხოლმე ამ ხრივ. ნახო, ავწიე და მე შეიძლება რომ აა უკვე მზად არის ეს შეგვიძლია. როგორი უცხო. მოდი ეს დამიჭერა რომ არ დავდო. სუფთაც შევარდი. აი სანამ გაშრება, სანამ ოდნავ გადასული ვართ, აი აქ ოდნავ შევიდა, ეს შეგვიძლია რომ არ ეთყობა არაფერი. ნახეთ რომ ერთ წუთი ფრთხილად მოვატრიალოთ. ძალიან რა არიცოთ ეს გადაცდენები, მე ვფიქრობ რომ უხდება კიდეც არა. ეს შეგვიძლია გავასწოროთ ჩვეულებრივად, მსუბუქი, მწრილი ფუნჯით შეგვიძლია რომ გავასწოროთ. ამას ჭირდება დრო რომ გაშრეს და შემდეგ იდეალურად ჩერდება. ხო, ანუ სანამ გაშრება, მანამდე უნდა გავაკეთოთ ეს კორექტირებები. აუცილებლად, ჩვენ ვიცით რომ გადავიდა თორე. ხო, მომწონს კიდეც ამიტომ. არაფერი არ ეთქო ხო. მე მგონია რომ ასე უნდა იყოს მაგალითად. Ну, ეს ხო აი ყურის მიდამოა მგონი და ესე. აუ, ყური მე. ასე. ნინი, აი ეს ორი საყვარელი და ფუშფუშა ფუნჯი რა შეგჭირდება? ზარის იმიტაცია. აი ამას ვიყენებთ, როდესაც საღება. ნახე, ეს არის პასტა და არის რელიეფი. საღებავი ამას არ გვაძლევს და პირდაპირ ჯდება ქსოვილში. ხო. და ამიტომ გჭირდება მსგავსი, ან თუნდაც ფუნჯით წასმა და პასტის შემთხვევაში ვიყენებთ აი მსგავს, არ ვიცი, სამწუხაროდ ამას აქვია ხალსაწყოს. ასე რომ მე ახლა დანარჩენ ზედაპირსაც შევავსებ. და მეორე ბლოკში უკვე გაჩვენებთ. მთელი ტერიტორია უნდა ავითვისოთ და მოვიცვათ. მე ვფიქრობ, რომ აი ეს ნაწილი შევავსოთ და შარვალიც მაქვს წამოღებული მაისურით და კადრს მიღმა იმასაც. ესე იგი ერთ მთლიან ლუქს შევადგენი. მე ავაზრობით ყოფილა ნინი დღეს წარმოდგენილი. თამინე ჩვენთან დაგვერიოს მე. რომ ათვალიერებდა ვისეცო ჯინსის შარვალი სტუდიაში. ესე იგი გუშინ დაიხედეთ ჯინსს და არავინ ამას არ გასწორებს. შეგუშინდა. მოკლედ ესე იგი მომდევნო ჩართვაში რით ბრუნდებით? აა უკვე სრულად დაპრინტული იმაში სამოსით. სამოსით. კი ბატონო, ჩვენი გელოდებით მოუთმენლად, იმიტომ რომ რაღაც პირდაპირ ეთერში ერთგვარი ესეთი ექსპერიმენტი გვაქვს, რომ მარტივა შეგვეძლია სახლებში გავიმეოროთ. ნამდვილად. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის. ესე იგი ჩვენ ქამელეონი შემოგვეყა რა სტუდიაში და პირდაპირ მარჯვენა მხარზე კი დასკუპტა ჯანინიც და ამშვენა და ჩვენი დღევანდელი მასტერკლასის გამოვიყენეთ ასეთი ტრაფარეტი. აი ხედავთ აქ არის იგივე და გადავიტანეთ უკვე ჩვენ მაისურზე. ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ საღებავი და კიდევ გვაქვს აი ეს მეორე პასტის კონსისტენციის და გამოვიდა აი ესეთი ყვავილები. აი ულამაზესია, როგორც აქსესუარის, ისე სამოსის შემთხვევაში და ნუ ფერი ცხოვეს რაღაცა ნებაყოფლობითი. ხო, ჩვენ სურვილის რა თქმა უნდა. მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ მთელი გარდერობი მაქვს. აი ეს ჟილეტი ულამაზესია. აქ ორი კონტური გავაკეთეთ. მოდი ჩავიცმავ, ხო? ჩაიცი, მოირგე. ჩავიცვათ. ეს ჟილეტი, მოდი ასე ზურგით დავდგერო. ხო, ჩანთაც გადავიკიდო. ახალი სიცოცხლე აჩუქა, ესე იგი სამოს ჯანინმა დღეს. მოვიდა, შეიმოსა. წავედი. გემოვნების სამეთ. წავედი, აბა, ჩამილაგეთ ჩემი ნიჩები, რაც არის და წავალ, ხო? ნინი, მოდი კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს ტელემაყურებელს რა ინგრედიენტები უნდა გამოიყენონ იმისთვის, რომ ესეთ საოცარი სილამაზე უკვე სახლის პირობებში თავადაც შეგვიძლია. კი ბატონო. ესე იგი, დაგჭირდება ტრაფარეტი, თუ ხატვა იცით, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ პირდაპირ ტექსტილის საღებავი გამოიყენოთ ფუნჯი და ამის მეშვეობით მოხატოთ. ჩვენ გამოვიყენეთ ტექსტილის საღებავი, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც საკანცელარიო, ასევე სახატავ მასალებში, სამხატვრო მასალებში. და ასევე ტრაფარეტები, რომელიც ცოტა ძვირია და ალბათ ურჩევ რომ გამოვიწეროთ.
აჰა, ჩევა რომ მივწოთ, არ ვიცი, მექანიზმი. სახსი შეგვიძლია რომ ამოვჭრათ. თუ გაჩნია ხო როგორი ფორმა გვინდა. მაგალითად, მე მინდოდა გულები გადამეყვანა ჯინსის შარვალზე და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ამოვჭრათ გული, თუნდაც მუყაოს პატარა. გულის დახატვა მაინც მარტივია. პირდაპირ შეგვიძლია ფუნდი დახატვა. ვისაც გულის ამოჭრა გვჭირდება, დავანებოთ ამ მოხატულ ტანის ამას მაშინ თავი ამას შევთან. იმედი მაქვს მოეწონება ჩვენს მაყურებელს დღევანდელი შეიძლება რომ არ მოეწონოს. ნინი, საშუალოდ აი რა დრო სჭირდება ამის კარგად გაშრობას, რომ თქვა ხო რაღაცნაირად ეს ფორმები და კონტურები არ მიმოიკარგნონ. გაშრობა სჭირდება საღებავის შემთხვევაში დაახლოებით 20 წუთი, ამ შემთხვევაში დაახლოებით 1 საათი მაინც უნდა და კიდევ ერთი რჩევა, რაც მინდა რომ მაყურებელს მივცე. აი თუ დააკვირდებით აქ თათებზეც ეთყობა რომ ოდნავ გადავიდა საღებავი. ამიტომ თავარი არის რომ ეს ტრაფარეტი კარგად დავაფიქსიროთ, რომ არ იმოძრავოს, რომ შიგნით არ შევიდეს საღებავი, როგორც მაგალითად აი ამ კამელეონის შემთხვევაში დამემართა. აი წებება რამდენად შესაძლებელი არის, რომ არ გაგვიცურდეს მე. უბრალოდ მე წებო არ დარჩე ზედაპირზე. უფრო ვიფიქრე რომ შეიძლება ოდნავ რომ დაინამოს, ეს რომ დაინამოს, დაჯდება და ისე აღარ იმოძრავებს. ვფიქრობ რომ ეს მეთოდი გამართლებს. აუცილებელი რაღაცა ცოტა გადაცდენები რაღაცნაირად მაინც პატიოს. პატიოს, მაგრამ ეს მაგრამ რადგება? შენი შექმნელი რაღაცნაირად. აი ოდნავ თათებზე აქვს, სულ ოდნავ. კარგი. ასეთ თათებიც არსებობს. კი ბატონო, მადლობა რომ ასე ყოველთვის პატიობს პატარა. ესე იგი დღეს მოვყვდი იმის ინტერესით, ჯერ ეს რაში უნდა გამომეყენებინა, მე გავარკვიე და მაგრამ პროცესში მაინც ვერ განვახორციელე ეს სურვილი. მე ვიცი რატომაც ზურა არ ყავს, თორემ აუცილებლად ზურას შეიძლებაობდა მაგით. ზურა რომ ყოფილიყო. კი, საერთოდ მოხატავდა თვითონაც რაღაცებს. მალე დაგვებრუნდება ზურიკოც, მაგრამ მანამდე ნინი, მადლობა, როგორც ყოველთვის. მადლობა თქვენ.